იცით რა შევნიშნე? როცა უფალი გწდის, ის თითქმის არასდროს გეუბნება. ეს გამოცდაა და თუ 6 თვეს გაძლებ, ყველაფერი დასრულდება. ზოგი ჩვენგანი კი 5 თვისა და 29 დღის შემდეგ ნებდება. არ ვიცოდით, რომ მხოლოდ 1 დღეღა იყო დარჩენილი. არასდროს დანებდე. ბიბლიაში დანებების პრეცედენტი არ არსებობს. ღმერთი წყვეტს, რამდენ ხანს გაგრძელდება გამოცდა და არა ჩვენ. ხედავთ? ლოდინი ერთ-ერთი გამოცდაა, რომელსაც ღმერთი თითქმის აუტანლად უწესებს იმ მსახურებს, რომელთა გამოყენებასაც აპირებს. პატარა ჩამონათვალს მოგცემთ. აბრაამ, შენ გეყოლება ვაჟი, რომელიც უნიკალური ერის მამა იქნება დედამიწაზე. რამდენ ხანს მოუწია ლოდინი? 25 წელი. ამასობაში მისმა საყვარელმა მეუღლემ სარამ სცადა მისი დახმარება და ყველაფერი გაართულა. საინტერესოა. სარამ თქვა, მომისმინე, ისე გააკეთე როგორც მე ვამბობ. პირველ რიგში ჰაგარისგან იყოლიე შვილი. და მოგვიანებით კი უთხრა, მოიშორე ეგ ბავშვი. ეს ხორცის რჩევაა. ის არათანმიმდევრულია. ჯერ გეუბნება, რომ ერთი რამ გააკეთო და მერე უკან მიაქვს ნათქვამი. მაგრამ აბრაამი ლოდინით გახდა ისეთი ადამიანი, როგორიც იყო. მას მოუწია ეყურებინა, როგორ გადასცდა მისი მეუღლე მშობიარობის ასაკს და მაინც ეცადა. მაუცებს, რომ აბრაამი ასეთი მაღალი შეფასებით სარგებლობს ბიბლიაში, მაგრამ რა გააკეთა მან? ის არსებითად მდიდარი მესაქონლე იყო და ხეტიალობდა ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთით. თავის ნახირსა და ფარას უვლიდა. მას არ გაუკეთებია არაფერი დრამატული. სანამ არ მოვიდა დრო, რომ თავისი ვაჟი ისაკი შესწირა, ანუ მზად იყო შეეწირა. ხშირად მიკითხავს ჩემთვის, რა იყო აბრაამში ისეთი, რის გამოც ღმერთმა ის ასე ძალიან დააფასა, რომ ღვთის მეგობარი ეწოდა. არ ვარ დარწმუნებული, რომ პასუხი ნამდვილად ვიცი. მაგრამ ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი გზა, რომლითაც მან ღვთისმადლი დაიმსახურა, ლოდინი იყო. ზოგიერთი თქვენგანი ღვთისმადლს დაკარგავს თუ არ დაიცდის. შემდეგ კი იყო იოსები. მიყვარს 105 ფსალმუნის ის მონაკვეთი, რომელიც იოსებზე საუბრობს. ვფიქრობ, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, გარკვეულწილად შემიძლია მასთან დავაკავშირო ჩემი თავი. ფსალმუნი 105, მე-17 და მომდევნო მუხლები. მათ წინ გაგზავნა კაცი, იოსები, მონად გაყიდული. ფეხზე ბორკილები დაადეს და მისი სული რკინებში ჩააგდეს. ვიღაცამ თქვა, რომ რკინა მის სულშიც შევიდა. სანამ მისი სიტყვა არ აღსრულდებოდა, უფლის სიტყვა მას გამოცდიდა. ხედავთ, ეს გამოცდაა. უფალი გაძლევს დიდებულ უზარმაზარ დაპირებას და ამის შემდეგ ყველაფერი საპირისპიროდ ხდება. ნაცვლად იმისა, რომ შენი ძმების მართველი გახდე, ეგვიპტის ციხეში აღმოჩნდები და ვერ წარმომიდგენია ციხისთვის იმაზე უარესი ადგილი, ვიდრე ეგვიპტეა. რას აკეთებდა ღმერთი? ცდიდა მას. რა იყო გამოცდა? ლოდინი. თუ სხვა ადამიანებს შევხედავთ, მოსე. რიცხვი 12, სამში ნათქვამია. მოსე იყო უმდაბლესი კაცი დედამიწაზე. როგორ ისწავლა მოსემ თვინიერება? ლოდინით. 40 წლიანი ლოდინით. ვიღაცამ ჩემს მეგობარ მქადაგებელს კითხა, რატომ აცდევინა ღმერთმა მოსეს 40 წელი? და მან უპასუხა, რადგან 39-ში ვერ შეძლებდა. ღმერთი არ დაასრულებს, სანამ გამოცდა არ დასრულდება.
როდესაც მოსემ პირველად იფიქრა, რომ მას შეეძლო ისრაელის ეგვიპტიდან გამოყვანა, ის ძალიან ამპარტავანი ახალგაზრდა იყო. 40 წლის შემდეგ ის უმდაბლესი კაცი იყო დედამიწაზე. და არავის, გარდა იესოსი, არ განუხორციელებია ისეთი ძალაუფლება, როგორიც მოსემ განახორციელა. ასე რომ თუ ძალაუფლება გინდათ, იცით რა უნდა განავითაროთ? თვინიერება. ღმერთს არ შეუძლია თავისი ძალაუფლება მიანდოს ამპარტავანს, ამაღს, თავმოყვარეს. ჩვენ გვქონდა წინასწარმეტყველება, რომელიც ამას ამბობდა. იცით ღვთის სასუფეველში დაწინაურების პირობა. ის ძალიან მარტივია. თავი დაიმდაბლე. ყველა ვინც თავს დაიმდაბლებს ამაღლდება. მაგრამ მეორე მხრივ ყველა ვინც თავს აიმაღლებს დამდაბლდება. ეს ასეა. არჩევანი თქვენზეა. ეს ურღვევი კანონია, რომელიც სამყაროს მართავს. ხალხი ღვთის კანონების დარღვევაზე საუბრობს. ეს სიმართლე არ არის. ჩვენ ღვთის კანონებს არ ვარღვევთ. ღვთის კანონები გვანგრევს ჩვენ თუ მათ დავარღვევთ. და ახლა დავიცე ვიფიქროთ ერთი წუთით. კიდევ ერთი ახალგაზრდა კაცი, რომელსაც ღმერთმა უზარმაზარი დაპირებები მისცა. მან შემდეგი, არ ვიცი რამდენი წელი, ალბათ დაახლოებით 15 წელი, როგორც თვითონ ამბობდა, მკვდარი ძაღლივით ან კატაბივით მთებში ცხოვრებაში გაატარა და იმ კაცს გაურბოდა, რომლის მეფეც უნდა გამხდარიყო. რატომ უშვებს ღმერთი ამას? სინამდვილეში რატომ განაწესებს ღმერთი ამას? რას ეძებს ის? ერთი სიტყვით. გამძლეობა, სწორედ ასე. თქვენ არ შეგიძლიათ გამძლეობის გვერდის ავლით შეხვიდეთ ღვთის დაპირებებში. თქვენ შეგიძლიათ ასე შორს წახვიდეთ, მაგრამ სისრულე მხოლოდ გამძლეობით მიიღწევა. და ზუსტად მაშინ, როდესაც შეუძლებლად გეჩვენებათ გაძლება, ეს ის დროა, როცა უნდა გაძლო. არ დანებდე. მინდა ეს თითოეულ თქვენგანს უთხრა. თქვენ გამოცდაში ხართ. თქვენ კარგად ხართ. უბრალოდ გააგრძელეთ. უკან ნუ დაიხევთ. არ დანებდეთ. ღმერთი ერთგულია. ზოგჯერ მეკითხებიან, რომ დამჩენოდა შეტყობინება მომავალი თაობებისთვის. რა იქნებოდა ის? მე ყოველთვის ვამბობ, სამ სიტყვაში შემიძლია გითხრათ. ღმერთი არის ერთგული. კიდევ ერთ რამეს გეტყვით ლოდინის შესახებ. ის გვაიძულებს, უფრო და უფრო გავაცნობიეროთ ღმერთზე დამოკიდებულება. არაფრის გაკეთება არ შემიძლია. ვერ დავაჩქარებ. არ ვიცი, როდის მოვა ის. უბრალოდ მასზე ვარ დამოკიდებული. არ ვიცი, თქვენ სახლებში თუ გექნებათ პრობლემები, მაგრამ ჩვენ გვაქვს ისრაელში. ზოგჯერ ჩვენი ელექტროენერგია ითიშება მიზეზების გამო, რომელთა გაანალიზებაც არ შეგვიძლია. ჩვენ კი რაღაცას ვამზადებთ ან ვაუთოებთ. ჩვენ ვურეკავთ და ბოლოს ელექტრიკოს ვუკავშირდებით. შუადღია. ის ამბობს, ვეცდები დღის 4 საათზე მანდ ვიყო. ასე რომ, რას ვაკეთებ 4 საათის განმავლობაში? ველოდებით. 4 საათის ბოლოს კი ერთი რამ ვიცით. ჩვენ გვჭირდება ელექტრიკოსი. ჩვენ მასზე ვართ დამოკიდებულნი. ასე რომ ლოდინი გვაიძულებს, ახლებურად გავაცნობიეროთ ჩვენი დამოკიდებულება იესოზე.